შენი აზრით, ლუკა? არ ვიცი. ვერ ხვდები? ვერა. რამდენი წელს გახდა? 7. რა გინდა რომ? ლუკა ჩემო კარგო, გილოცავ დაბადების დღეს, გაიზარდე დიდი ბიჭი, იყავი ბედნიერი და ჯანმრთელი. მეც გილოცავ ლუკა, აბა შენიც იგი. 22. ერთხელ ლუკა როგორ ხარ გილოცავ დაბადების დღეს, რაღაც დაისწარი. ჯანმრთელად ბედნიერად ყველაფერი კარგი და საუკეთესო და აბა შენიც დამატება. გაჯილოცავ დაბადების დღეს, გაიზარდე ყველას ჯანმრთელობა, ბედნიერება, ბევრი წარმატება შენ და საუკეთესო ყველაფერი. ლუკა გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს, ჯანმრთელი და სასახელო ბიჭი გაიზარდე. წარმატებებს გისურვებ. ლუკა გილოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელობას გისურვებ, ბედნიერებას და საუკეთესოს ყველაფერს. აბა შენიც. ლუკა გამარჯობა, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს საუკეთესოს, ძალიან ბევრ ბედნიერებას და დიდ წარმატებებს ფეხბურთში. მისიამოვნე შენი. ლუკა გილოცავ დაბადების დღეს, ღმერთმა ჯანმრთელობა და ბედნიერება მოგცეს სულ წარმატებებს წესრიგ ცხოვრებაში, აბა შენიც. ლუკა გილოცავ დაბადების დღეს, მინდა ბედნიერება, ჯანმრთელობა და ძალიან ბევრი სიხარული გისურვო. აბა შენიც. ლუკა გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაისწარე. ჯანმრთელობას, ბედნიერებას გისურვებ და უფალი გფარავდეს. ამოდროებით და წარმატებებში. ლუკა გამარჯობა, გილოცავ დაბადების დღეს, დაიწყე შენს ოჯახთან და საყვარელ ადამიანთან ერთად, ბედნიერებას, წარმატებას და ყოველივე საუკეთესოს გისურვებ. აბა შენიც. გილოცავ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარი, ბედნიერებას, სიხარულს, ჯანმრთელობას და ყველაფერს საუკეთესო გისურვებ შენ ცხოვრებაში. გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ყველაფერს საუკეთესო შენ საყვარელ ადამიანთან ერთად, ყველა შენი ოცნების აღქმას. აბა შენი წარმატებები. ლუკაჩო გილოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ, აბა შენიც. ლუკაჩო გამარჯობა, გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერს საუკეთესოს. აბა შენიც ბევრი წარმატებები. გილოცავ დაბადების დღეს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ვიცი რომ ფეხბურთი გიყვარს და თან თამაშობ და მინდა წარმატებები გისურვო კარიერაში, აბა შენიც. ლუკა გამარჯობა, გილოცავ დაბადების დღეს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. მინდა რომ შენი ყველა სურვილი და ოცნება აღისრულდეს და იყო ძალიან ბედნიერი. აბა შენიც წარმატებები. ვინები იყვნენ? გაგიხარდა? მადლობა გადაუხადე მერე ყველას, რომ ესე მოგილოცეს. კაი საჩუქარი იყო? გიხარია? ყველაზე მეტად ვისი მელოცა მოგეწონა და გაგიხარდა? მამა და შვილის. შენ თვითონ მამარტას ფორმით ხარ? გილოცავ.